Საბოლოო ჯამში ვითარება განიმუხტა. გამარჯობა მეგობრობამ. ორივე სოფელში 15 ძალიან ახლობელი ხალხი ცხოვრობს, ნათესავები, მოყვრები, შინაური ხალხი. ასე რომ საჩუქარდა სადავო არაფერი არ არის. გამარჯობა მეგობრობამ, სპორტიანი ყველაზე დიდი მეგობრობა. იყო გარკვეული სადავო საკითხები, საჯის არაკვალიფიცირება, დაუშვათი გვერდითი საჯების იგნორირება ცენტრალური საჯის მიერ. ან საბოლოო ჯამში ნოვის ნაკრებმა დამსახურებულად მოიგო ეს თამაში. Ахтен чемпионები და გუნდი თამაშობს. თავი, ციგვი. Ასი მეორე სადაა ბიჭო? ასი ზემოტოლები. ალბათ მოიგე. ვეიტა. მოდის, მოდის. ვენი. აა მოდი მალე სადა. არ გოღარები არა. არა, აქ ისაა. რა ნაირი თასი ქოდი. თქვენთვის ძვირფასო ტელემაყურებლებო, სოფელ ტოლების ოლიმპიური სტადიონიდან მუშაობდა გადამღები ჯგუფი ოპერატორ მიხეილ ჭყვარსელისა და კომენტატორ დავით გოგიშვილის ხელმძღვანელობით. Бывас. Итак, звучит финальный свисток Рикардо Латанци, который извещает о том, что впервые за все истории не только грузинского, но и всего советского футбола динамовцы Тбилиси обыграли Кубка европейских стран. Это блестящая победа не только грузинского, но и всего советского футбола. Представляю, что творится сейчас в Тбилиси, ликует древняя столица Грузии. Каумарджос Картул Пегбурс.